დღეს ვეცდებით სამი ფლაგმანი შევატაროთ ერთმანეთს: Samsung Galaxy S25 Ultra, Google Pixel 10 Pro XL და iPhone 17 Pro Max. სამივე smartphones უკვე რამდენიმე დღეა ვიყენებ და ჩემს დაბეჭდილებებსაც გაგიზიარებ. ჩემთვის ხელში Samsung-ი არის ყველაზე არაკომფორტული დანარჩენ ორთან შედარებით. Pixel-ი კომფორტულია Samsung-თან შედარებით, რადგან აქვს მომრგვალებული გვერდები და კუთხეები. კლასიკურად აქვს მომრგვალებული კუთხეები და Pixel-თან შედარებით უფრო მომრგვალებული გვერდები. ყველაზე დიდი განსხვავება ისაა, რომ Samsung-ს და ახლა უკვე iPhone-ს აქვს ანტიარეკლადი ეკრანი. მიუხედავად იმისა, რომ სამივე შესანიშნავი ეკრანია, Samsung-ის ეკრანი მაინც საუკეთესო მგონია. წოთი უფრო მაღალი რეზოლუცია აქვს სხვებთან შედარებით და მისი ანტიარეკლა საუკეთესოა. ამ ეკრანის შავი ფერი კიდევ უფრო შავია. ჩემი გამოყენებით სამივე იყო ანგელოზი. ჩემს smartphones რომ ვაწყობდე, Samsung-ისგან ავიღებდი ეკრანს, აწყობის ხარისხს, zoom-სა და hardware-ს, iPhone-ისგან კამერებს, აპლიკაციების ოპტიმიზაციას, ელემენტსა და გაგრილების სისტემას, Google-ისგან დიზაინს და ხელოვნურ ინტელექტს აუცილებლად. Software-ის გამოცდილებაში iPhone-სა და Google-ს შორის რომელიმეს, მე პირადად iOS სისტემას ავირჩევდი, რადგან iPhone-ის მომხმარებელი ვარ, მაგრამ Pixel-ის Android-ი და მისი ანიმაციები ასევე ძალიან მომეწონა და გემოვნების ამბავია აქაც. თუ რომელიმე ამ სამ smartphone-ში გადავწყვეტთ არჩევნის გაკეთებას, ჩვენს ნებისმიერ ფილტრში შეგიძლიათ მისვლა და თუნდაც ქვემოთ აღწერაში ლინკს ეწვიეთ, ჩემს ქვემოთ არის. იქაც შეადარეთ ეს smartphone-ები და თქვენთვის საუკეთესო არჩიეთ. მე დავითი ვარ და ვეცადე რაღაც წარმოდგენა შემექმნა თქვენთვის ამ სამ სილამაზეზე. ახლის გამოწერაც არ დაიზაროთ და ამით დაგემშვიდობებით.